მიმართულებით ამჟამად რა რეალობა გვაქვს აი ტერმინი ვარ I'm very much enjoying the weather to say something in context just for things to inform your decisions going forward if you wish me to stop to elaborate to ask what is the status and what information to about the way of the organization that I work for I'm about to go to the organization as well Well, I'm not an expert. აქ იმისთვის ვარ, რომ ჩემი გამოცდილება გაუზიარო სამინისტროში და უწყებრივი მონიტორინგის კუთხით. რეკომენდაციებს უზიარებ თანამშრომლებს, რათა გაადვილდეს ამ ახალ რეჟიმზე გადასვლა, რასაც ახლა იწყებს სასჯელაღსრულების სისტემა. ამ ინსტრუქციების გაზიარება დაეხმარება სამინისტროს ახალი რეფორმის განხორციელებაში. Subject. აღნიშნული სამუშაო შეხვედრა ითვალისწინებს ევროპული გამოცდილების გაზიარებას, გარკვეული სახის რეკომენდაციების გათვალისწინებას და სასჯელაღსრულებისა და პრობოციის სამინისტროში მიმდინარე რეფორმის განხორციელების პროცესში აღნიშნული შეხვედრა დაგვეხმარება სისტემაში დაუნერგოთ ევროპული სტანდარტები და რაც შეიძლება მიუახლოვდეთ ევროპულ სტანდარტებს